მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენს სინაშია ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ESR, ასე ვთქვათ არა, ESR 501 მზის კოლექტორის მართვის ბლოკი. აი ესეთი პანელი არის. საუწუხაროდ როგორც ყოველთვის, ამაზე ყოველთვის ქონია კომუნიკაცია და რა ვიცი შენიშვნები. აი ეფ აი ინტერფეისი ისეა, იმენები ისეთი ნებზია გაწერილი, გაცვლაფს ვერ გავუგებ. ამიტომ ყოველთვის გიწევს როგორც ყოველთვის თა შენიერი ბლოკია, ორი სიტყვით რომ ვისაუბროთ ამ ბლოკის მართვაზე, აქ ეგრეთ წოდებული ბლოკს მართვის პროცესი, ანუ მივხვდით ხომ მზის კოლექტორი, კერძო შემთხვევაში ჩვენ გვექნება დამონტაჟებული, იხილავთ თქვენ ამას ეგრეთ წოდებული წნევიანი, რომელზეც რომისთვისაც უფრო სწორად იქნება ინსტალაციაში მითითებული, ანუ შუალედური ზღვარისწყლის მინიმალური მაქსიმალურზე გათიშვა, ანუ სამენოიდური ვენდელი აუცილებლად უნდა გაგვითიშოს მაქსიმალურ ზღვარზე. ტემპერატურის მართვის პროცესი, ანუ როცა ძალა დეფიციტში მივიღებ ზუსტად იმ 51-52 გრადუსის მითითებული იქნება და ეს ჩვენი თურმლა დავაინსტალიროთ, ამიტომაც ძალა პრინციპში ეს ბლოკი საუკეთესო არა, მშვენიერი ბლოკია და ამიტომ ჭირდება კონკრეტული ინსტალაცია, ჩაჯდომა და მითითება კონკრეტულ შემთხვევებზე, კონკრეტული შემთხვევებისთვის. ანუ ორი სიტყვით რომ ვთქვა, დამკვეთის მოთხოვნილების და შესაბამისად. მაგრამ ჩვენ გვექნება ეგრეთ წოდებული მზის კოლექტორი, გატარებული, ამასაც იხილავ ჩვენ მომოა შემდგომში გატარებული ეგრეთ წოდებული ჩერეს ბოილერით, ანუ ცხელი წყლის მომზადება განხორციელდება ეგრეთ წოდებული ჩვენ ამას უძახი დუპლეტი, ანუ კომბინირებული მზის კოლექტორი და მზის კოლექტორში შემავალი გამომავალი მზის პროცესორად მზის კოლექტორიდან გამომავალი წყალი უკვე იქნება გაცხელებული შესაბამისი, რა თქმა უნდა, ამიდის შესაბამისად. მაგრამ ყველა შემთხვევაში, ანუ ცივი წყლის წყალგანალი და მოწოდებული წყალი როგორც ყოველთვის არა, უმეტეს შემთხვევაში და მით უმეტეს ზამთარში არის 5-6 ათგრადუსამდე. მაგრამ მზის კოლექტორიდან გატარებული თუ გვექნება შესაბამისი, ამიტომ რა თქმა უნდა მივიღეთ უფრო ჭარბ კოეფიციენტს, თუ არა საშუალო კოეფიციენტის შემთხვევაში გვექნება უკვე ის, რომ ტემპერატურა გამომავალი წყლის იქნება მინიმუმ 15-20 გრადუსი. 15-20 გრადუსი შესული უკვე ბოილერში და ამასობაში, როცა გვექნება ჭარბი კოეფიციენტი 50 და 52 გრადუსაც მივიღეთ შვენიერად, ზუსტად იქნება დამოკიდებული მართვის პროცესზე. ინსტალაცია ხდება, ანუ აი ინსინირებული ეგრეთ წოდებული ცოდაშორის ეს რა ვიცი ჩვენ მაგ სანამ გარვისი მეთონ არ ჩავატარებთ სტებს, არ ამონტაჟებს სისტემას, აი ეს არის ეგრეთ წოდებული სენსორი, რომელსაც აქვს ანუ ქვემოთა ზღვარი, ეგრეთ წოდებული პორტი, მინიმალური 50%, 80%, 100% შევსება. ავარიული პორტი აქვს ცოდაშორის განხილული. ანუ თავად გამომზადებელი არის პორტი ეს, რომელიც აღიქვას. აი ინსტალირება ეგრეთ წოდებული ამ შემთხვევაში გამოიხილოთ როგორც მზის კოლექტორი და რა ხდება და როგორ ხდება ამ ბლოკის ეგრეთ წოდებული ინსტალაცია. რა შეეხება სქემას, სქემატიურად პრინციპში არ შეგეშლება და მითითებული არის როგორც ყოველთვის ფაზა 0 დამიწება აუცილებლად. ეგრეთ წოდებული სალენოიდური, აი სალენოიდურის ეს არის პორტი პირველი, მეორე მითითებული სადა 12 ვოლტიანი ეგრეთ წოდებული სალენოიდური ვენტელი, რომელიც ყველაზე იმის საშუალებას, რომ კოლექტორში შევავსო და მოთხოვნილებს დამიხედვით დაგვიკეტოს რეზერვუარს, დამოკიდებულია ზუსტად ამ სამენოიდურ ვენტელზე. შემდეგი პორტები არის ეგრეთ წოდებული, აი ზუსტად ეს სენსორი, რომლის საშუალებითაც ხდება კონტროლი არსებულ მზის კოლექტორში. ანუ განვიხილოთ ახლა ეს კონკრეტული შემთხვევა, ჩავავრთოთ, აი ხდება ინსტალაცია. უკვე პრინციპში მე აპორტები ინსტალაციაში უკვე შეყვანილია, ტემპერატურის რეჟიმი მითითებულია, ეს სხვათაშორის აი ხა გვიჩვენებს, აი გარეთაა დადებული 19.8, ანუ იატაკის დადების შემთხვევაში 0.2 გვაქვს ცვლილება. მე მგონი მშვენიერი აქ გვიჩვენებს ზუსტად აი 21 გრადუსი, 0.2, 0.3 ტემპერატურა დაშვებული ზღვარია. აი ინსტალაციაში უკვე მიგვიჩვენებს რომ გვაქვს 20%-იანი ანუ წყალი და აი ეს მოცინცინე ეგრეთ წოდებული ინდიკაცია ნიშნავს იმას, რომ ამ პროცესში ხდება წყლის შევსება. აი ავიღოთ და მოვახდინოთ, აი ჩავდებთ რეზერვუარში,
და ისინერება ეგრეთ წოდებული უკვე ხდება ასე ვთქვათ მზის კოლექტორში შევსება წყლის. ავედით 80 გრადუსზე, 100 გრადუსი მოცემცი მიგვანიშნებს იმას, რომ ზღვარი უკვე გვაქვს საკმარისი. მე რას გვაქვს მითითებული? მიიხვთა სენსორი, აღიქვა, დაიკეტა ეგრეთ წოდებული სოლენოიდური ვენტილი, მოცემცი ღილაკი, მოცემცი მედიკაციას ჩაქვთ. ეხლა ტემპერატურა უკვე 20 გრადუსი წყლის ტემპერატურა უკვე არსებულ შემთხვევაში. აი ეს ინსტალაცია ნიშნული აუცილებლად უნდა იყოს ინსტალაციაზე აუტო, ეს ის ნიშნული იმას ნიშნავს, რომ ავტომატურ რეჟიმში წყლის მოკლების შემთხვევაში, აი განვიხილოთ ეს სიტუაციას, ამოიღოთ ნელ-ნელა და მოხდება აღიქვავს სენსორი იმას, რომ წყალს მოაგდა 80 გრადუსზე, 80%-ს ჩაცნა, 80 გრადუს არას მაბატიეთ, 80%-ს ჩაცნა, გაიხსნა სოლენოიდური ვენტილი. ხდება ავსების პროცესი. ამ სერვის პროცესი ისე ხდება ISO, ივსება, ISO ავიდა ზღვარზე 100%-ამდე, გაითიშა. ეხლა რა შეიძლება? აქვს მითითებულ ამ ბლოკს აქვს 3 4 კი 3 3 ფუნქციონალი, ანუ ტემპერატურის მითება, დროის და მიხედვით. შემდეგ ზუსტად ეს პროცენტული ზღვარი შევსების პროცესი მზის კოლექტორის მოთხოვნილების და მიხედვით, კონკრეტული შემთხვევებიდან გამომდინარე. აი კონკრეტულ შემთხვევას თუ გამიხილავთ, ნახავთ ეს ეგრეთ წოდებული ამ შემთხვევაში ინსტალაციაზე, ანუ ბლოკზე ვაწვდით ეს და აი მითითებული ღილაკებით. ეს არის პირველი ღილაკი, ანუ ნიშნავს იმას, რომ 6 საათზე გვექნება 100%-იანი შევსება, რაც არსებულ შემთხვევაში ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი და საკმარისი. 12 საათზე 100%-იანი და 18:00, ანუ 6 საათზე 100%-იანი. შემდეგ ტემპერატურული რეჟიმი, თუ კი მეუთითებ და არსებულ კოლექტორს აქვს ეგრეთ წოდებული ტენე, რომელიც შეიძლება შეერთებული და აი ზუსტად დღევანდელი ამინდი რაც როგორ ვიზგვაქვს იმ შემთხვევაში, მაინც მივიღეთ 45 გრადუსს, რაც ნიშნავს, რომ გამომავალი წყლის ტემპერატურა გვექნება 22-23 გრადუსი, რაც მშვენიერია და მოგცემს ზუსტად იმ ეკონომიას. ესე იგი 6 საათზე 45, 10 საათზე 40 გრადუსი საკმარისი, 6 საათზე 40 გრადუსი. ეს შეგვიძლია შესაბამისი მოთხოვნილების მიხედვით შევცვალოთ. გამოდივართ ისევ, ეს არის საათის, ანუ საათის ინსტალირება, რაც აუცილებელია, რომ საათის მაჩვენებელი იყოს ზუსტი მაჩვენებელი, ამავდროულად დამოკიდებული. გამოდივართ პორტიდან და უკვე არსებული შემთხვევიდან გამომდინარე, ეს რო განვიხილოთ უკვე დამთავრებული სიტუაციაში, ნიშნავს იმას, რომ ბლოკი არის ექვემდებარება მართვას, წყლის ტემპერატურას გვიშენებს 21.6 გრადუსს, 100%-იანი გვაქვს შევსება რეზერვუარის, საათის მითითება გვაქვს, ზუსტად ეს სიმცირე ინდიკაცია გვაჩვენებს იმას, რომ წყალი შევსებულია და მოთხოვნილების მიხედვით ის ყოველთვის მზათა, რადგან გვაქვს არჩეული რეჟიმი აუტო. ამ კიდევჯერ გამიხილოთ, აი ამოვიღებთ ისე, აი ამოვიღეთ. აღიქვავს სენსორი. მოაგდა რეზერვუარს წყლის რაოდენობა, ჩაირთვა. აი ეს სიმცირე ნიშნავს იმას, რომ არსებული სოლენოიდური ვენტილი გაიხსნა. დაიწყო რეზერვუარის შევსება. ვავსებთ ისევ და ასე შემდეგ. აი ისო წყალი ივსება რეზერვუარში. ისინერება ხდება ზუსტად სიტუაციაში, აი ისო წყალი ავიდა ზღვარზე, აღიქვა ეგრეთ წოდებულმა სენსორმა, გაითიშა მოცემცირე ინდიკაცია, ნიშნავს იმას, რომ წყლის მოცულობა რეზერვუარში 340 ლიტრა გვაქვს 100%-იანი, ანუ სავსე. და დაასრულებული წყლის ტემპერატურა გვაქვს 26.6. ნუ რა თქმა უნდა, ეს უკვე ისინერების შემთხვევაში, არსებულ ობიექტზე როცა დამოტაჟდება ეგრეთ წოდებული უკვე გამზადებული მზის კოლექტორი, იქ უკვე არსებითა შეიცვლება ტემპერატურის რეჟიმი, რაც მოგცემს სავარაუდოდ ჩემი გამოთვლებით 35-40%-ამდე შეღავას. 40%-იანი შეღავათი ბოილერის შემთხვევაში წყლის მომზადებაში, ეს უკვე საკმაოდ დიდი შეღავათია. ჩვენი ემართ პროცესი მომწონს, რეკომენდაცია შემიძლია პრინციპში თავმა დაუწიო მუშაობაშიც, დაცული პირობებით, რაც აქვს პრინციპში გაწერული და უკვე არაეჯერ უკვე ქონია ამასთან შეხება, რომ სანამ მოხდება დამონტაჟდება და განხორციელდება, უნდა განიხილოს ზუსტად ასეთი აი ინდივიდუალური სიტუაციები და რა ისე დავამონტაჟეთ.
რაღაცა შეფერხება მოგვიდა და მე ვიღებ გადაწყვეტილებებს. არა მე გუგო, წინასწარ ყველაფერი ხდება, ხდება ინსინერება. ეს უკვე დარწმუნებული ვარ თემაში 100%-იანად არის გამართული ბლოკი, რაც ნიშნავს იმას, რომ არსებული ბლოკი გაემგზავრება ობიექტზე. ახლა მომავალში ამასაც იხილავთ, მომავალ შეხვედრამდე. მორჩენილია. მოგესალმებით მეგობრებო. აცრავოთ. აი მორჩენილია. ეწოდებული ჰელიოსისტემის კომბინირებული ინტეგრება, ამას ჩვენ ინტეგრირებული ზუსტად სისტემაში აი მოცულობითი გვაქვს. ეგრეთ წოდებული 220 ლიტრიანი მოცულობითი რეზერვუარი, მზის პანელები, ეგრეთ წოდებული მზის კოლექტორი. შევსება. ეს არის აუცილებელი ლაშას დიდი რესპექტი პრინციპში და თვითონაც ეს სიამოვნება მეგონი, არა დავით? ამდენი გაჩერებული, ეგრეთ წოდებული ნიშნული, ანუ ეს არის მთავარი მამოძრავებელი ძალა. ამას აქვს ეგრეთ წოდებული ნიშნულები, ზღვარი 20, 40, 40, 50, 80, 100%-იანი შევსება სენსორები. და ზღვარი ზემოთა დამცავი არის მითითება კლაპანზე, აი ეს არის ეგრეთ წოდებული სალენოიდური კლაპანი, ვინტილი. და ჩამოსვლის შემთხვევაში, წყლის აორთქლების ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ეს არის იმისი დაცვა, როცა მოხდება, აი წყობიდან შეიძლება გამოვიდეს კლაპანი, გამოვა ქედან წყალი. აქ ეგრეთ წოდებული წინაღობა არ გვექნება, ამით რეზერვუარის დაცული გვექნება. ანუ აქედან მომავალი იმპულსი აღიქვას, წყალს მოცდა ის ნიშნულზე ვიღენია 80%-ის ჩამოცდა, ეს იგი უნდა შევასრულოს 100%-ით წყალი მოცულობითი შინ რეზერვუარში. აი კლაპანი იხსნება და იხსნება ავტომატურად აღიქვას ისე. სენსორში 100%-ში იკეტება. ეს აუცილებელი არის. იკითხავთ რატო აღენია 2-1-2, ეს სხვა ფუნქციონალია, ეს არის გადადუღების დაცვა, იმიტომ რომ რეზერვუარს არ შეიძლება დაადგეს ძალა, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული აი ეს მზის აი მზის ეგრეთ წოდებული ტრუბკები არის შესული უბრალოდ პრინციპში და სალინგში არის. აი სალინგს თუ მოხსნათ, შეგვიძლია არის რეზინის ეგრეთ წოდებული სარტყელი. ანუ აქ წრევა არ უნდა იყოს. მაქსიმუმ შეიძლება აქ დაშვებული არის 1 ატმოსფერო. აი ეგრეთ წოდებული უკვე გამოსულ თბურ ზმეევიქში პომსულში ეს იგივეა როგორც ბოილერი, მაგრამ აი შემსვლელი არის ეს, აქედან შემსვლელი და გამოსვლელში ანუ ჰაერი რომ მივიღოთ შხაფები და შხეფები ცხელეწყლის ვულკანის გაღების შემთხვევაში, აი აი ზუსტად ეს არის ამისთვის. ეს ერთი წყლის სასმის შემთხვევაში და უცებოს შემთხვევაში გამოიდინება და ეს კიდე იმუშავებს როგორც ეგეთ წოდებული გიდროუდარების დამცავი დამცავი კვანძი. წამოსული არის სენსორის კაბელი, გაყვება მის პარალელურად და ჩადის საქვაბეში, ამასაც იხილავთ. მილები არის დაცული, ეგრეთ წოდებული ჭკვიანი, აი ეს არის ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ბოჭკოვანი, აი ჭკვიანი ჭკვიანოს უზახია საქართველოში პრინციპში კარგია. ჭკვიანი კაბელი, ანუ ბოჭკოვანი არის ეგრეთ წოდებული სპეციალური კაბელი, რომელიც იცავს კრიტიკული ტემპერატურის შემთხვევაში, ანუ მითითებული გვაქვს ქვემოთ თერმოსტატზე ჩაერთობა, აი მილებზე არის დახვეული, ზამთრის პერიოდში არ ჭირდება დაცლა, იმიტომ რომ მილები გვექნება დაცული კრიტიკულ ტემპერატურაზე ახლა თერმოსტატი და ჩაერთობა და მილები არის დაცული. გაყინის ალბათობა გამორიცხვია როგორც შიგნით, იმიტომ რომ არის ტენზე წაყვანილი დიფერენციალური ეგრეთ წოდებული ტენი, რომელიც შიგნით მოცულობით იმ წყალსაც გაათბობს და მილებიც დაცული გვაქვს. ეს არის შემსები ვენტილის მომსახურების შემთხვევაში კლაპანისთვის. შემსებზე ვენტილი აუცილებლად, შეფუთული გამოსვლის აუცილებლად მომსახურების შემთხვევაში. აი იქით ვიყენია, თუ ხედავ დააგვირდებით დამცლელი. ანუ მოცულობი შეგვიძლია კიდე მით უმეტეს განსაკუთრებით მთიან რეგიონებში ვამუშაოთ, აი გამოსვლებიდან ანუ თვითონ მოცულობითი პირიქით, ანუ აქ დიფერენციალური მოხმარება ხდება. ეს არის ინტეგრირებული, ანუ გადაცა მზის ენერგია, გაგვიცხელა წყალი, წყალმა გადაცა მოხსნა ტემპერატურის, მოხდა ტემპერატურის გაცვლა ეგრეთ წოდებულ ფოსფორზე, ფოსფორიდან წყალი ჩავიდა ბოილერში. ბოილერი ქვემოთ გვაქვს საქვაბეში. ამ შემთხვევაში ის არის დამცველი, ასე ვთქვათ. იმ შემთხვევაში თუ კი დაგჭირდება მომსახურების პერიოდში, ყველაფერი ხდება, ნაუშა ტრუკა დაზიანდა, დაიცლება. და იმ შემთხვევაში საერთო დაცვა კიდე ხდება, ეგრეთ წოდებული ტრაპის არის სუ ბოლოში. ზემოთ ვიმყოფებით სახურავზე, აი საქედან ტრაპიდან გასვლა წყლის. ასეთი არის სამინდრული ამ კვანძის. აქედან დავიწყეთ. სუ თავიდან ეს ობიექტი, ახლა პირიქი ჩავდივართ ქვემოთ. წინ და წინ. ჩავალთ საქვაბეში და საქვაბეშის მთლიანად უკვე იმ თერმოსტატით ყველაფერს იხილავთ. საქვაბეში შევდივართ, საქვაბეს უკვე მოწესრიგებულია, ჩაბარებულია უკვე, საბოლოო სახე მიიღო.
აი ზემოდან მომავალი კროსიკო ჰელიოს სისტემაზე უკვე ფაქტიური გვაქვს 40 გრადუსი. ანუ ზემოდან მომავალი წყალი უკვე ბოილერში შედის გასხლებული 40 გრადუსი. ეს ნიშნავს იმას, რომ ქვაბი გათბობაზე, ბოილერის გათბობაზე აღარ ჩაერთვება. ქვეყნება პრიორიტეტული ეს უძებული ჰელიოსის კოლექტორი, რაც ზემოთ გვაქვს ინტეგრირებული, ანუ 20 50-80 100% შევსება. ავტომატურად მოაგდება, ჩამოცილდება 80%. ჩაერთობა ავტომატურად გასცენ სალენოვის, შეამსის 100%-ზე გაჩერდება. ეს გვიჩვენებს შინეთან ტემპერატურას და ეს უძებული. აი ეს მინი დაჩიკი იქნება გაყოფილი გარეთ, კრიტიკული მინუსზე დაყენებული და ინტეგრირება ამ თერმოსტატიდან აი ამაზე, რომ იქ ეგრეთ უძებული სკაპელი ვაიძულოთ ჩაერთოს ამ თერმოსტატით. ეს კიდე გვაქვს მითითებული ამ ტემპერატურაზე, ანუ რეზერვუარში თუ გვექნება აი აკვირდებით ხო 3 გრადუსი. ეს ნიშნავს იმას, რომ იქ მზის ეგრეთ უძებული, მზის არა, ეგრეთ უძებული არა, მზის კოლექტორში 3 გრადუსი როცა დაიწევს, ეს ნიშნავს იმას, რომ ქარით არის კრიტიკული ტემპერატურაა. ჩაერთობა ტენი წყალი გათბება. იმ ნიშნავს, რომ არ გაიხინება ფიქსირებული წყალი, ვაკვირდებით ხო უკვე გამოსვლაზე. ეს ფიქსირებადი ტემპერატურა იქნება 35-40 გრადუსი გამოსული მექსი. აი ეგ მარკოლოს ჰელიოს სისტემა ჯერ ღრმა გაზაფხულის არა გვაქვს, საწყისი ეტაპი ის არაა გაზაფხულის. და უკვე გვაქვს ნიშნული გუშინ ჩართული და 40 გრადუსი. ნახევარი დღეს არ გასულა.